Maia Mikhaberidze, patriarhis natlulta gundis khelmkhone. Როგორ ახარ? კარგად, თავად? ისე უხდები რუსთაულას და ისე დლამაზად გამოიყურები რომ მოგძანდი. ვარ ლა, ჩემი საყვარელი თეატრალური და ნაკლებად ნადგენიცვალ. როგორ ახარ? კარგად, თავად როგორ გიკითხოთ? კარგად, მეც არ ამიშავს. როგორც პანდემია შეეფერება ის. ის ხარია რომ თეატრალურში ხარ, მე ძალიან მიყვარ ჩემი მშობლიური ინსტიტუტი და ხი დღემდე ჩემ დროს ინსტიტუტი და ეს არ მომცალ აგავა აქ მოხვედრა სიახლოვე თეატრალურთან ნებისმიერ შემთხვევაში მახსენებს იმ ფანტასტიკურ წლებს როცა მოვიყავი სტუდენტი და ეს მთელი ბავშვობა ნებისმიერ მოყოლებული მიწევდა აქ ჯერ ნიჭიერთ აწმეჭი კონსერვატორიაში ახლა უკვე თეატრალურში და მოკეთ ჩემი გარემოც ეს არის რადგან ახსენე ბავშვობა მოდი ცოტა ბავშვობიდან დავიწყოთ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა არ არის ინფორმაციის და იმ ხანგრძლივობის ყველაფერზე ვისაუბროთ მაგრამ უნდა შევეხო თუნდაც ერთი მიზეზის გამო რომ შენ იყავი ერთ-ერთი გოგო იმ ვაჟებში რომლებიც დღეს წინავენ ხო ფოლკლორულ ანსამბლებში ლეგენდები მომღერლები და ასე შემდეგ. მოდი დავწყოთ ბავშვობიდან. სიმღერის სიყვარული იქნებოდა რამე მიქაბერის ოჯახში გასაგებია. აი იმ ხალხთან ურთიერთობა, ჰამლეტ გონაშვილი, ანზორ ერქომაიშვილი, თავის დავად დაინტერესდებოდი სიმღერის სიყვარულით. როგორ მოხდა რომ ამ ვერვაში ერთი გოგო წინავდა და როგორ მოხდი დღემდე? შეიძლება ითქვას რომ იღბლიანი ვარ, იმიტომ რომ ანზორ ერქომაიშვილმა ჩვენ საყვარლესო პედაგოგმა გადაწყვიტა, მაშინ როდესაც მართვე იქნებოდა რომ მე ყოფილიყავი ერთადერთი გოგო და ამის მიზეზი ის იყო რომ როდესაც რეპერტუარის შერჩევა დაიწყო მოგეხსენება ტრანზორთან ერთად მამა რამი მიქაბერიძე იყო და ამაში მონაწილეობა აქტიურად და მე უკვე დადგა საკითხი ვის უნდა შეესრულებინა კრიმანჭული და ბატონი ანზორი ანზორბიძე მიცნობდა ბავშვობიდან და იცოდა ოჯახში ჩვენი საოჯახო ტრადიციების შესახებ და სწორედ მისი იდეა იყო ის რომ ერთადერთი გოგო ყოფილიყავი როგორც ყავილი ისე იქნება. კრემანჭულ ფასასმელი უხდება, მაგრამ ჩვენ ჩაიდავლე, გამარჯობა. მადლობა. მადლობა მომსახურებისათვის. თბილისი მარიუც არ ჭირდება ჩემი რეკლამა, მაგრამ ყოველთვის მომსახურება არ უმაღლეს. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. მერე მაიკო? დაიწყო ეს, დაიწყო და მომსახურები მე, ამაში არ შეგაცხდები. მადლობა. დიდი მადლობა. ეს იყო ბედნიერი ხანა, შეიძლება ასე ითქვას, რომ ერთადერთად დავრჩი. იმ შემდეგ მარქეში გოგო აღარ ყოფილა და არც არამდე და არც მერე. და მიხარია ნამცლად. ერთ-ერთი განმეორებული. სხვა გუნდებიც იყო შემდეგ. და შემდეგ უკვე მოხდა ის, რომ მართვეს აღზრდილები უკვე თავარი მიზანი ის იყო, რომ ქართული სიმღერა გადარჩენილიყო და ამაზე არაერთხელ თქმულა ბატონი ანზორი ხშირად ამბობდა ამას, რომ თუ გინდა ქართული სიმღერა გადარჩეს, ბავშვებს უნდა შეასწავლო და სწორედ ამან გამოიღო შედეგი და დღეს ვინც არის ჩემი კოლეგა ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი ფოლკლორული გუნდი არსებობს ბავშვთა ფოლკლორული გუნდები ახალგაზრდული და სწორედ აი სათავეს იღებს მართვედან და ეს არის ძალიან სასიამოვნო სასიხარულო და შეიძლება გითხოს რომ თამამად ქართული სიმღერა გადარჩა. კი ბატონო, აი ამ ყველაფერმა როგორც ხარ ჩემი აზრია და მე შენი პასუხი მაინტერესებს გუნობრივია თავისთავად განაპირობა შე სიყვარული და ამიტომ ვეროდი და შემდგომ უკვე თავად ჩაუდექი ასე საზოგადოების დიდმა ნაწილმა შენ გაგიცნო უკვე როგორც პატრიარქის ნათლულების გუნდის ხელმძღვანელი. მოდი ამ იდეაზე მოგვიყევი. მაშინ ფანერად დღეს უკვე გუნდია ძალიან დიდი და თაობებს იწყება და შეიძლება შეხვედრივართ უკვე თანამშრომლობის ნაწილში. მოდი ამაზეც მოგვიყევი. მაშინ ვიდრე პატრიარქი ნათლულთა გუნდი შეიქმნებოდა, მე ჩამოვაყალიბე გუნდის საგალობელი ბავშვთა ფოლკლორული გუნდი. მე ვიცი. კი. და სწორედ აი 25 წლის შემდეგ უკვე მოხდა ისე რომ ბატონი გურამ შენგელია ჩოხასანი ასაკოვანი ჩვენი ძალიან საპატიცემულო ადამიანი მოვიდა ჩემთან და შემომთავაზა ესეთი იდეა რომ იქნებ პატრიარქის ნათლულებისგან ჩამოვაყალიბოთ გუნდი ამიტომ დიდი ხანია მაქვს ამის სურვილი მაგრამ შესაბამისად ელოდებოდა დროს როდესაც წარმოიზრდებოდნენ ნათლულები გამომდინარე იქედან რომ ჩემი მეხუთე შვილი ნაცულია. ფუჩულზე უნდა მესაუბრათ და დავაანოს. რა თქმა უნდა, ეს იდეა უკვე მე მივიღე და არცად აღარ გაუშვი და 2017 წელს 25 მაისს პატრიარქმა დაგვოცა, მივედი 80 ბავშვი შეიკრიბა. და ეს
ეს იყო ძალიან დიდი ზეიმი და შეიძლება ასე ითქვას, რომ ანალოგი მსგავს გუნდს არ არის. არასებული. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ეს და ძალიან დიდი სტიმულია. ვიცრა გამომდინარე იქიდან, რომ საბედნიეროდ პატრიარქის ნათლულების რიცხვმა 40,000 გადააჭარბა. იმის მერე რა თქვენ შექმნით გუნდი, მაშინდელი პატარა ბავშვები გაიზარდა. მოხდა თავობათა ცვლა გუნდში? იცით რა, ძალიან შეგვიშალა ხელი ამ ორმა წელმა, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ძალიან ბევრი მსურველია და 200-ზე მეტი ბავშვი უკვე არის გუნდის წევრი. ძალიან დიდი იცით როგორი არის პასუხისმგებლობა ყველა მხრიდან, იმიტომ თვითონ მშობლები არიან ისე მონდომებულები და ყველაზე საინტერესო და ყველაზე კარგი რა არის, იცით რომ 4-5 დედმამიშვილის ის რეპეტიცია და თვითონ ოჯახიდან მათ მიღმა მათი მშობლები და ძალიან მინდა რომ მთელი სამებისო ჩვენ ახლა ამჟამად სამების საკათედრო ტაძარში გვაქვს მოჩენილი ჩვენი ოთახი გვაქვს და მინდა რომ სულ გაიხსოვს აი ეს კიბეზე მინდა რომ გავახსოვს და მრავალჯერი ვუღეროთ მე გქონია ბედნიერება რომ ამჯერმე ჩვენ პატრიარქთან ერთად ვიყავით რაღაც მომენტებში თქვენ გინღერეთ და შირი სტუმრები ვიყავით დიდი ბედნიერება იყო და მათ შორის მაღალი რანგის სტუმრები გაოცებული ყოფილან პატრიარქს დიდებულად ეწევა მუსიკაში ვიცი ყველა ხელოვნებაში თუ ყოფილა რამე რჩევა მოუწია შენიშნა თუ უბრალოდ სიამონებს დაუძაცნობ სამღერები ხო ძალიან დიდი სიამონები გულოცავს ყოველგვერდზე და აი კიდევ ბავშვებს ეს ძალიან დიდი სტიმულია მის უწმინდესობის გვერდით ყოფნა და რომ გითხრათ რომ შენიშნა არ მიგვიღია და ლოცვას ვიღებთ ხშირ შემთხვევაში დიდი ბედნიერება რა თქმა უნდა ყველაზე დიდი შემფასებელი ან კრიტიკოსი არის თუ არა мама გენიალური მომღერალი, მართლა ლეგენდარული ქართული მომღერალი, გამორჩეული ქვის პატრონი, თავად წმინდა ეგინ, ბატონი რამინი. ან აღრჩევებს გადაწყვეტილი. რჩეველი არის, კრიტიკა არჩევია ჩემს მიმართ, რატომღაც ყოველთვის მაღბატებულ ხარისხში ხედავს. მაგრამ რჩევებს ყოველთვის მაძლევს და რა თქმა უნდა, მისი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ მას ისა გამოცდილება. აი მოდი, რადგან გამოცდილება ახსენე თავში ვთქვი, რომ იმ თაობასთან მოგიწია. გაზდა, აი რაღაც. ანუ რა თაობის წინ გავიზარდე. საოცრებ. აი მოდი, წირეთ გაიხსენე ეს პერიოდი როგორი იყო ბავშვობა, როცა ხედავდი ძალიან ხშირა და ალბათ სახში ჰამლეთ გონაშვილს. ალბათ ვერ ხომ აი ამ თაობას. ძალიან სტუმართო ყარე ოჯახი გვაქვს და გამომდინარე აქედან ძალიან ხშირად იყვნენ სტუმრად, აი ეს გამოჩენილი მოღვაწეები. კი, ნამდვილად მოღვაწეები, ეს სიტყვა ნამდვილად. თამამა შემიძლია თქვა. ამას რომ გითხრათ, ეხლა ის ბავშვი ვერაცნობია რა თქოს, მაგრამ ჩეოლებრივი იყო შე. გავიღვიძებდი და რაღაცა ესეთ გარემოში აღმოჩნდებოდი. ბავშვებიდან ოთარ ბერძენიშვილი, აზერ კომაიშვილი, ბატონი ჰამლეტი, ჰამლეტბიძია და мама ყოველთვის დუეტებს, იმ ცნობილ დუეტებს, დუეტების შემღერება ხდებოდა ჩვენთან ოჯახში. და ეს სულ მიზის ეს ტურში, მათი, აი როგორ ასევე ოთარ ბერძენიშვილთან როგორ ხდებოდა გურული ვარიანტები შერჩევა და დილა დათენებიათ. შეიძლება ითქვას და ხშირად დასიყვამესმოდა, იცით, ნახე ეს ვარიანტი რა ტკბილია. და სულ მაინტერესებდა რა იყო ეს სიტყვა. ეს იყო ზუსტად იმ გურული სიმღერის ხიბლი. კი ბატონო. კი და ბატონი ანზორი, ანზორბიძია, ნუ რა ვიცი, ახლა დღემდე წარმოუდგენელია რომ აღარ არის, მაგრამ ის ყოველთვის არის. ხუნში არის, მის საქმეში არის და ათმაგა დიდი პასუხისმგებლობა, ახლა უკვე ჩვენ დავდექით იმ საფეხურზე, სადაც მეტი მოგვეთხოვება და ჩვენი შემფასებელი უკვე თვითონ გმართებს, რომ ჩვენ ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე. კი ბატონო, მაიკო, შენ კიდე განსხვავებით იმ ათობით და ასობით ადამიანისგან, ვინც ბატონ აზორთან გაიარა, შენ კიდე мама გიდგას და რამე ხაბერიდე. ეს რა თქმა უნდა სიამაყეც არის, ასე ჩვენ ვაპარავებთ, მაგრამ ვიწილად პასუხისმგებლობა, პასუხისმგებლობა უზარმაზარი. ხო, იმიტომ რომ სვანერად გიყურებენ, სვანერას ელოდებიან, სხვა შედეგს ელოდებიან. რაში გამოვლინდება ის პასუხისმგებლობა? იცით როგორ არის? როგორ ვთქვიოთ, რომ აი მამასთან და ბატონ ანზორთან იმ ქვეყანაში და იმ თაობასთან შე რაღაცნაირად ეს ვალი ღირსეულად გადაიხადა. იცით ყველაზე მთავარი ის არის, რომ მე ვფიქრობ, აი როდესაც გაგრძელდა ტრადიცია, ჩემი შვილი არის ამ საქმეში, თორნიკე მანწკავა, რომელიც არის აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის ქავარი დირიჟორი, ასევე ჩემი ძმა პატარა რამინ მიხაბერიძე ამავე გუნდის ამავე ანსამბლის ქავარია და ბავშვი აპირებს უკვე თავის კარიერა გაიგოს. აი მე ჩემი პასუხისმგებლობა მიმაჩნია, რომ აი ჩემი ოჯახის ტრადიციების გაგრძელებით და ჩემი საქმის, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო დაუფლებითა და
მეტი სიღრმისეული შესწავლის ქონდა, უკვე მე მაქვს უფლება, შეიძლება ამ 30 წლის პედაგოგიური სტაჟის თურას გამოცდილება, რომ მოღვაწეობა გამიეთედა. მოღვაწეობა ზოგადად რომ ის. ჯერველია თეატრალურ უნივერსიტეტში სამუსიკო მიმართულების ხელმძღვანელი ხომ არა, რომ ეს არსებობს. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან და აი აქ სპეციალობას ეუფლებიან მომავალი რეგენტები, მგალობლები. ეს ძალიან დაინტერესება არის. დასაკვირველია არის, ჩვენ გვაქვს კოლექტიური მიღება და ზუსტად ის ბავშვა კოლექტივები, რომლებიც შეისწავლიან ხალხურ სიმღერას, შემდეგ უკვე პროფესიული კუთხით აგრძელებენ. ახსენე მეხუთე შვილიო, ხუთი შვილის დედა. ნუ მარტო ეს რო გაგეკეთებინა უკვე საქმე იყო, აღარაფერს ლაპარაკობ, საქმე რომ მეტი რომელიც წირეთ ვისაუბრე. ანუ პატარა ანსამბლი ოჯახია. საოჯახო ანსამბლი არის. თავარეზე ხიო, თავარი ანსამბლი ოჯახია, ხო? რაი რო ახდება ეს ფუჩულთან, უფროსი რამხელა, უმცროსი რამხელა და როგორ არქმევ თავზე თან ხუთი შვილის დედა იყო. там параллелურად ამდენი ბავშვი დედაც იყო. როცა ნათრულებზია საუბარი. არა მარტო ხუთი შვილი, ორი შვილი შვილი მიემატა ეხლა ამასთან. ძალიან მეხმარება ჩემი ოჯახი. შეიძლება ითქვას, რომ დიდი წილა დედას გადაინაცია. როგორ შეიძლება ბებიები? ბებიების. როგორ ხერხდება? ეს გორდება უფლისნებით ყველაფერი, იმიტომ რომ ეხლა უფროსი ჩემი უკვე 11 წლის არის. პატარა 12 წარი, ნუ იქ შვილიშვილები 7-ის რამს ბევრი ვარ. მოკლედ ერთმანეთს ეხმარებიან. ხო და ესე ვარ მოკლედ ვახერხებ ადამიანები, როდესაც დრო ნაწილდება, როდესაც გული დგინდა, როდესაც მთელი არსებით ხარ ჩართული საქმეში, ყოველთვის გაქვს ამის დრო და შესაძლებლობა, რომ გააკეთო შენი საყვარელი საქმე და ასევე არ მოაკლდე შენს ოჯახს. მაიკო, ისეთ საქმეს უდგახარ სათავეში, აი ნატურები აღნიშნეთ ჩვენ, ხო? პატრიარქის და ჩვენ რო სამების საკათედრო ტაძარში გაქვს გამოყოფილი სპეციალური ადგილი პატრიარქის კურთხევით. გარდა ამისა, მე სიმბონია რომ ქართული მუსიკა სპორტის როცა ეხები, ესე ძალიან წმინდა საქმეა. ძალიან ეროვნული საქმეა. და გარკვე უწილად კავშირში არის რა თქმა უნდა საერთაშორისო უთუმეტეს საგაულის ხები შენ. აი შენი პირადი დამოკიდებულება როგორია ჩვენასთან და რელიგიასთან? პირადი დამოკიდებულება მინდა გითხრათ რომ როდესაც პატრიარქის ნათლულა გუნდის ხელმძღვანელობა ჩავიბარე მე უკვე ტაძარში წავედი როგორც მგალობელი. აჰა. მე ვერ შეუბედე ამ დიდ საქმეს და ასე შორიდან, იმიტომ რომ მე არ მქონდა ამის გამოცდილება და აი ახლა შეიძლება ითქვას რომ გადგა ის ეტაპი, როდესაც უკვე საგალობლების შესწავლას სიღრმისეულად დაიწყებენ და ზუსტად უკვე არაერთხელ მიიღეს წირვალოსებში მონაწილეობა სამების საკათედრო გუნდისთან ერთად, მქონდა ეს ბედნიერება და აი ახლა ბემზადებით მთელი პასუხისმგებლობით. ამას არ მიუდექი მე რაღაცა ზედაპირულად, რა თქმა უნდა, ამის უფლებას არ მქონდა და სწორედ ვაღიარებ იმას, რომ მე ვსწავლობ, ეხლა რომ შემდეგ ვსწავლობ. დაიმყარო შენში რომ მაგდადას. თუმცა პატრიარქის წინ დაგმერთო, გუნდი შესრულებული მომისმენი. მაგრამ გულიცხო ძალიან საგალობლებია. საგალობლებია, ჩვენ გვინდა რომ უკვე ჩავდგეთ და როგორ გავობლებათ იმსახურა. ეს არის ჩვენი მიზანი, იმიტომ რომ ისე როგორც ასე ხალხური სიმღერები თითქმის ყველა კუთხის არ ამხოლოდ ხალხური სიმღერები კონკრეტდა ნაწარმოებები, ჩვენ გვაქვს პროექტი, კინო მუსიკის პროექტი რომ ამ ვერ მოხდა ახლა რაღაც გაჟღერება ამ სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ იმედი გვაქვს პროგრამირებული რეპერტუარი. ჩვენასთან დაკავშირებით მინდა კითხო, შენი პირადი დამოკიდებულება გავანებოთ თავი ანსამბლს გავანებოთ რეკეთა შენი მაია მიკაბერდის დამოკიდებულება მოთან საერთოდ როგორია? როგორი იყო? ოჯახში როგორი იყო? აი რა ხდებოდა ბავშვებიდან რა გასწოს? აი ბავშვებიდან ის მახსოვს რომ დიდი ბებია, ბებია ყოველთვის პირჯვარ სახავდა და ისე გიშვებდა. აა ჩემი მამიდები, ჩვენ мама არის 11 წლიანი ოჯახიდან, ჩვენ ამაში ხო? ეხა ხუთი დედმამიშვილი არიან და შეიძლება ითქვას რომ ეს ჩემთვის უცხო არასოდეს არისო. აღმსარებელი ვარ უკვე რა თქმა უნდა კარგა ხანია და ჩემი დამოკიდებულება ის არის რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მაქვს და ყოველთვის ვფიქრობ ჯერ ჩემ თავში კარგად გავერკვე რა ისეთ როგორ არის ნიჭირს ხოლმე რაღაცა იმდენად ინტიმურია და იმდენად ჩემია ეს ყველაფერი რომ არ მიყარ ზედაპირულად რაღაცის
გადაწყვეტილების მიღება იქნება, თუმცა ჩემთვის ვარ ერთი რიგითი ამცარებელი, რომელიც ძალიან ფრთხილად ვდგები ჩემს საქმეს და უფლისნებით იმედია, რომ სწორად და ყოველთვის, როდესაც შევდივარ ტაძარში, უფასო რომ დამაკეთებინოს ისე, როგორც იქნება სწორი და ის გზაზე დამაკელოს, იმიტომ რომ ძალიან დიდ პასუხისგებლობას ვგრძნობ ყველას გეუბნებით, როდესაც პატრიარქის ნათლითა გუნდის ხელმძღვანელი ვქნა. ხანდახან მიჭირს ხოლმე ამის ბოლომდე გააზრდას პასუხისგებლობა. ის ბავშვობის პერიოდი, რადგან ჩვენ ვისაუბრეთ, მაშინ სამწუხაროდ რაღაცნაირად რა სხვა დამოკიდებულება იყო ზოგადად მასობრივად. შორს არასოდეს არ ყოფილა. აი ოჯახს არასოდეს შორს არ ყოფილა. რა, ბალონ ამის თუ გაიცნობ, ისეთი კეთილშობილი ადამიანია, შეუძლებელია ღმერთის გარეშე ესე კეთილშობილი ადამიანი. არა, საპირველია ეს ოჯახში ყოველთვის წმენა იყო და ყოველთვის ანთელინთებოდა, ყოველთვის ლოცვა იკითხებოდა და რჩება აქამდე რა საქმე. კი ბატონო, კი ბატონო, შვილებთან დამოკიდებულებაში როგორ ხარ? აი როგორ დედა ხარ? იგივე სარწმუნოებაზე, უფრო მეგობრული ხარ, უფრო პატრი ხარ, თან დიდი შუალედებია ბავშვებში. დედას როგორ შეშენ? როგორ შეშენის? აი ასაკის მიხედვით უკვე რაც უფრო გაიზარდნება, უფროსები ძალიან ახლო მეგობრები არიან უკვე ჩემი. წუპები მყავს თუ რამე, 17 წელი. ჩემი უცნობი იყოს უფრო. ხო. იმათთან აი ხო მეგობრობს უკვე ვიწყებ თუ ფაზაში ვართ, რომ რაღაცა უფრო მეტად დაგმეგობრეთ და აი ანასტასია 12 წლის არის და იქ მეტი ცოტა ისე შენშვენი მიგდება. რას ფიქრობ შენ აი როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, რიგითი მართლმადიდებელი, რა არის მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი წვენაში? ხა ბუნებრივია ჩვენ ვიცით ყველამ, ყო აფუნცნება, ვიცით ისწავლება სახარებისეული წინა მამების, მაგრამ ყველამ ჩვენ გულშიო ჩავიხედოთ ამას ან არ ან ვერ ვასწრებთ. ძალიან ძვირველია. მაგრამ არსებობს რაღაც ძირითადი, რის გარშეს უბრალოდ ვერ ცხოვრობ რა. ვიღაც ამას იმდეს ეძახის, ვიღაც ათმის რომ არ არის საერთოდ მოწონე, მაგრამ რაღაც გააჩნია. შენთვის წმენაში იმისთვის რომ ეკლესია ვარ ქრისტიანი, ანუ ქრისტეს მიმდევარი გერქვას და შინაგანად რაღაცით მაინც ამახლებდე, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი, რის გარშეს უბრალოდ წარმოუდგენელი? პირდაპირ გეტყვით, რომ აი ხა პირველი რაც ამოვიდა ის, რომ ყოველთვის იყო შენი საქმის პროფესიონალი, იყო სწორი მოქალაქე, იყო ბოლომდე მიწვე იმ ხაზს, რასაც დაისახავ მიზნად და არ გადაუხვიო. რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმი არის ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობას ანიჭებ ამას და შესაბამისად უკვე აქედან პასუხისმგებლობაც აი მეტია და უკვე როდესაც ყველა თავის საქმეს დააკეთებს ისე როგორც საჭიროა, ქვეყანას აშენდება და უსტო მეყურე გამო. მე უსტო მეყურე. აი ძალიან კარგი რამ აღნიშნე, აი მოქალაქეობრივი პასუხი. აი ეს მაქვს, აი მიმძაფდება ყოველ რას დრო გადის კიდე უფრო მეტად, რომ აი მოქალაქეებად მინდა ჩამოყალიბდნენ ჩემი შვილები, ჩემი მოსწავლეები, ჩემს საქართველოს ჭირდება უფრო მეტად დაალაგებული, სწორად გააზრებული ეს ქაოსი გვეყოფა. მე მგონი რომ უკვე გამოცადეთ ჩემი თაობა ძალიან და დაზარალდა ამ ყველაფრით და მე რასაც უყურებ მომავალ თაობას, ძალიან საიმედო მომავალია და ვფიქრობ რომ ცოტა რომ გადავიდეთ მათ დაუთმოთ ხანდახან ხშირად დაუჯეროთ კიდევაც და ჩევამირცეთ. აი ეს უნდა შედგეს ეს ურთიერთობა. აი კარგი რამახსენი გაქვს შეხება სტუდენტებთან, ახალთაობასთან და მნიშვნელოვანია, აი უშუალო შეხება გაქვს. ბევრიგან განიგიან, უფრო ძალიან საინტერესო თაობა მოდი. ყოფილა რომ მათგან რაღაც გისწავლია, ან უბრალოდ აი აგიღე რომ თუ ესენი ესე ფიქრობენ და შენ თვითონ დაფიქრებულ ხარ რომ იქნება ესე ჯობს, იქნება ესე უფრო სწორია. პირდაპირ გეტყვით რომ უფრო მეც ვსწავლობ. რა თქმა უნდა, სულ იმას ვამბობ, რომ მე შემიძლია გაგიზეროთ ჩემი გამოცდილება, მაგრამ სწავლით შეგიძლიათ თქვენ შენ მასწავლოთ ისეთი რა. სტუდენტებთან მუშაობა ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ესენი უკვე ძიების პროცესში არიან. მათ აქვთ მეტი წვდომა, მეტი ინფორმაცია, ვიდრე ქონდა ჩემ თაობას. კი, ბუნებრივია. და მეც მივყვები, მოკლედ ერთ გემში ვიყავ. მე მივყვები, აი ყველაზე საინტერესო კიდევ არა მარტო სტუდენტებთან, ეს ბავშვების ანთებული მთვალებით. ფიქრობენ ისეთ შეკითხვას გაგებენ, რასაც შეიძლება ჩვენ ვერ ვსვამდით ამ შეკითხვებს. მე რო პატარა ვიყავ, მახსოვს, ბევრი კითხვა მქონდა, მაგრამ ასე ვერ ვაჟღერებდი. შენ თავთანაც ვერ აღიარებ. შენ თავთანაც ხო და ეხლა ისეთ საინტერესო რაღაცა შეგეკითხებიან, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოაკვირო. არა. და ყოველთვის ეუბნები იმას, რომ შენ რა კარგი რაღაცა მიხდი. გაიგებს ორ წამში, შენ თუ არ ეტყვი, რა პრობლემაა. და ის თუ რაღაცა შენიშვნა მივეცი და როგორ არის 70 ბავშვი რომ ზის, ერთ რაღაც შენიშვნოს, ყველას თავისი ყურადღება ჭირდება, ხო? აი ეს გამოცდილება მეც მომსა რომ შემიძლია ყველასთან თუნდაც ესე კონტაქტი დავამყარო.
Da, ისიც საინტერესო კითხვაზე კითხვები ისმის, რომ მერე მეც ფიქრობ რა რაღაცა სხვა კუთხით მიწევს ამ ყველაფრის ახსნა და ვიზრდები. შეიძლება ასე თქვას, რომ საუკეთესო მოსწავლე ვარ ეხლა, ვიდრე მასწავლე. ძალიან კარგი, აი წეღან რომ ახსენე მეც მიფიქრია მაგაზე, რომ მოქალაქეებს უნდა გავიზარდო, მოქალაქეები პასუხისმგებლობა წესრიგი, აი ბოლო პერიოდში ბევრი არეულობას, ბევრ ქაოსს, ბევრ არაჯანს აღმოვიდეს მოგვეწერი და მეც ვიფიქრობ, რომ წარმოუდგენელი ადამიანს ეწოდოს ქრისტიანი და თვითონ ეკლესიურად და ის იყოს არაწესიერი, ანუ წარმოუდგენელი ეკლესიურად და წესრიგის გარეშე. არავითარ. შენ როგორ შეიძლება? ნუ ეკლესიურობა რა არის? ამიტომ ხდება ზუსტად ის, რაც ეკლესიის გარემო გასულ შეიძლება ეკლესიურობა რა არის? იმ წესების შეძლები და გონა დაცვა, ხო, რასაც ეკლესია ქრისტე სარწმუნოება მოგვიწოდებს და თუ შევხედავთ, რაც მოგვიწოდებს, წარმოუდგენელია, რომ ასე იგი ეკლესიის დათმო უნდა და უწესო იყო, ხალხები იყო, უზრდელი იყო, ეს წარმოუდგენელი ამბავია. მაშინ ეს ნიშნავს, რომ ფსევდო დამოკიდებულება და არაფერი საერთო არ გვაქვს. გარედან ცუდად ჩანს, ხო, ეს უკვე ძალიან მომრავლდა და აი ამას ყოველ ჯერზე, ყოველ რეპეტიციაზე ამას უსვამთ ხაზს და ზუსტად აი ეს გარემო, ეს ოაზისი სადაც გვაქვს, ხო, ეს ნათმულები იქნება, სტუდენტები იქნება, ჩემი სამეგობრო, მათი შვილები, აი ყოველთვის ამაზე ვსაუბრობ და უკვე რაღაც მე მგონი რომ დავლაგდებით, რაღაცა დაიწრიტება ეს ყველაფერი, ეს ქაოსი, რაღაც დრო მოიტანა ეს ფარგობალა და დასრულდება. ნელ-ნელა უკვე თავი სიმძიმე მიდის სახელმწიფო. რადგან გაქვს შეხება ახალგაზრდობასთან, შესაძლოა ესე პირდაპირ ამაზე არ საუბრობ და მესმის რო პერადი არჩევანია, მაგრამ ზოგადი დამოკიდებულება ახალგაზრდობას, აი მათი თეატრალურში იქნება თუ ნათურებთან, ეკლესიასთან საწუნოებასთან როგორია? მე ვისთანაც გაქვს შეხება, ნამდვილად არის ყველა აღსარებელი, ამიტომ რომ თეატრალურში მოიხსენებათ ტრადიციული სიმღერა გალობა და რეგენტების სპეციალობას უნდა დაუკვირდეს. შესაბამისად, მათ აქვს ამის გამო გალობლებიც არიან, პარალელურად აზრებში გალობენ და საბედნიეროდ მე იმ ნაწილთან მაქვს შეხება, რომელიც არის შორს ეკლესიის. და ცოტა ეს ნაწილი. ძალიან დიდი და საიმედო მდგომარეობა. ნამდვილად არ მისყავს ხოლმე რაღაც უიმედო ალღაზე რაღაცის დასრულება. ხო და ამ ბედნიერ ალღაზე დავაცხოვრე ჩვენ დროს ამოიძრო, დიდ მადლობას. იგი სულ წარმატებებს, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. ძალიან საპასუხო შეგლოში. რომელსაც მე როგორც ერთი რიგით მსმენელი მიდახი, რომ ძალიან მაღალ დონეზე ართმევ თავს და მუდამ ვჩები გულშემატკივრა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. კარგი, უკვე მე მსმენელი. ქართველის გული, მისი სული და მილოცე საბაოდ ღმერთო, ეგების წამლა და აფხაზეთი სამაჩაბლო შემოგვიერთო.